ჩართვის პროცესი აქაცა მე დამისვეს ეს შეკითხვა იყო თუ არა გამო რომ ჩვენ აი ამ პროგრამაში არ შეგვიძლია გეოგრაფიულ ფიზიკას რომ ნიკაში კოლექტივებს რაც შეიძლება ყველაზე უფრო აღსანიშნავია ის რომ 700,000 ლარით არის გაზრდილი 2013 წლის ბიუჯეტი მიმდინარე წლის ბიუჯეტთან შედარებით განსაკუთრებულად არის აღსანიშნავი რომ დამატებულია რიგი მოზოლოგიებისა, ანუ დაავადებათა ნუსხა არის გაზრდილი, რომელიც დაფინანსდება 2013 წელს. მოკლედ რომ გითხრათ, აღსანიშნავია ის, რომ ჯანდაცვის 5 პროგრამიდან რამდენიმე პროგრამაში შემცირებულია თანაგადახდა. ანუ პაციენტს თუ უწევდა რიგ მოზოლოგიებთან დაკავშირებით, თქვათ 20-30% თანაგადახდა, მოუწევს 10-15% თანაგადახდით მონაწილეობა.